ახალგაზრდა ის ნახევარზე ქუთაისის მეტალურგიული ქარხანა ჰერკულესის თანამშრომლები აპირებენ სამხედრო ოპერაციის გამართვის პარალელურ შემოგასთან და მათი ძირითადი მოთხოვნა იქნება საქართველოს შემოქმედებაში სასწრაფოდ ცვლილების განხორციელება და ამ პროცესში რა თქმა უნდა დასაგებია და წარმოადგენს პროფესიის ჩარტვა სრულია ჩვენი რომ შრომის კოდექსში ცვლილების განხორციელება არ მოხდეს ისევე როგორც ეს ნაციონალურმა გააკეთა 2006 წელს საჯარო განხილვის გარეშე შრომის კოდექსი არის სრულის კანონი რომელშიც საზოგადოებრივი ჯგუფები ჩაერთონ და წარადგინონ საკუთარი ვარიანტები შრომის მოთხოვნა ექნება ხოლმე ჰერკულეს თანამშრომლებს მარტო ჰერკულესის ქარხანა იქნება ხოლმე იქნება მათ შემოერთებიან ფიგურები მაღალველები და ზესტაფონის პეროშენოთა ქარხანა ისინი თვლიან ჰერკულესის თანამშრომლები რომ ეს პრობლემები რაც ამწუთა ჰერკულეს ქარხანაში არსებობს ეს იქნება სოციალური ეკონომიკური თუ შრომის სამართლებრივი გამოწვეულია სწორედ იმით რომ შრომის კოდექსი არის დისკრიმინაციური და არის კარგავული და არის დრაკონული